რუსთაველის სახელობის თეატრი საქართველოს ერთ-ერთი დიდი უძველესი თეატრია. მდებარეობს თბილისში, შოთა რუსთაველის გამზირ 17-ში. თეატრი დაარსდა 1897 წელს, როგორც საარტისტო საზოგადოება. შემდეგ კი მას რუსთაველის თეატრი ეწოდა. პირველი სეზონი გაიხსნა კომედიური სპექტაკლით „რას ვეძებდი და რა ვპოვე“, რაშიც დიდი წვლილი მიუძღვის ილია ჭავჭავაძეს, აკაკი წერეთლის, დიმიტრი ყიფიანს და სხვებს. 60-იან წლებში მოვიდა რეჟისორი რობერტ ტურუა, რომელსაც ბევრი არნახული სპექტაკლი დაუდგამს. იმავე პერიოდში მუშაობდა კიდევ ერთი განთქმული რეჟისორი თემურ ჩხეიძე. თეატრში წარსულის უმნიშვნელოვანესი ფიგურა იყო კოტე მარჯანიშვილი, რომელიც დიდი ხნის განმავლობაში ხელმძღვანელობდა თეატრს. 90-იან წლებში, როცა ქალაქში შუქი ითიშებოდა და სადღის შუქზე უწევდა მსახიობებს როლების შესრულება, იყო ანშლაგები და ხალხი არ წყდებოდა. თეატრი ცხოვრების ნაწილი, ხოლო ცხოვრება კი თეატრის ნაწილი იყო. ცოცხალი სპექტაკლი მირჩეულია თავსა. უფრო ემოციებს უფრო შეიგრძნობდა რაღაცა, მაგრამ მაგისთვის უნდა იყოს მართლა. უფრო სანახაობრივი რო არა ფილმი, მაგით აღრჩევია თუ იქიდან და რაღაც. თეატრი თუ კინო არ აქვს მნიშვნელობა. თავარია ნამდვილ ხელოვნებას ვეზიარებ.